კათოლიკოს პატრიარქ კალისტრატე ცინცაძის დაბადებიდან 150 წლისთავთან დაკავშირებით საიუბილეო კრებული გამოვიდა. ჩვენ გვექნება საშუალება, რომ წარმოადგინოთ თქვენს წინაშე აღნიშნული კრებული. აქვე გეტყვით, რომ წიგნის შემდგენელ რედაქტორი არის პროფესორი ნუგზარ პაპუაშვილი. კრებულში შევიდა სხვადასხვა მეცნიერის ნაშრომი, რომელიც ეხება სწორედ კალისტრატე ცინცაძის ცხოვრებას, მოღვაწეობას და აქვე ისეც უნდა აღნიშნოთ, რომ წიგნში შესული ბიბლიოგრაფიის ავტორი გახლავთ ეროვნული ბიბლიოთეკის თანამშრომელი ბიბლიოგრაფი ქავტონი მაია მიქაბერიძე, რომელიც დღეს ჩვენი სტუმარია. მოგესალმებით ქავტონი მაია, დიდი მადლობა მობრძანებისთვის და დასაწყისშივე უნდა აღნიშნოთ, რომ საკმაოდ შრომატევად საქმიანობას ეწევით და საკმაოდ ნაყოფიერს, იმიტომ რომ მესამე მხარდ ბოლო სეზონზე, მე მგონი ამ სეზონზე უფრო სწორად, და საინტერესოა ის ფაქტიც, რომ საკმაოდ მნიშვნელოვან საკითხებზე გიწევთ ხოლმე ყოველთვის ყურადღების გამახვილება. მე მახსოვს წინა შეხვედრა, როდესაც ბაჩანა ბრეგვაძეს ეხებოდა და ბიბლიოგრაფია სწორედ თქვენი მუშავით. დავიწყოთ წიგნის მნიშვნელობით, თან შეგვიძლია რომ წარმოადგინოთ მაყურებლის წინაშე. აი ეს წიგნი გახლავთ კალისტრატე ცინცაძის საიუბილეო კრებული. კალისტრატე ცინცაძე დაიბადა 1866 წელს და 2016 წელს შესრულდა მისი 150 წელი და ფაქტობრივად წიგნი იყო მზადობრივი ტექნიკური მიზეზების გამო ცოტა დააგვიანდა გამოცემა, მაგრამ თავი ის არის, რომ წიგნი გამოიცა ამ თარიღს მიეძღვნა და ძალიან მნიშვნელოვანი გამოცემაა ჩემი აზრით. აქ შესული არის, როგორც თქვენ ბძანეთ, მეცნიერთა გამოკვლევები კალისტრატე ცინცაძის შესახებ და ამავე დროს ბიბლიოგრაფია. ბატონმა ნუგზარ პაპუაშვილმა მე შემომთავაზა ეს ბიბლიოგრაფიის შედგენა და ეს იყო მართლაც, ახლა ბევრ ბიბლიოგრაფიაზე მომუშავეა, მაგრამ მართლაც ძალიან საპასუხისმგებლო და საპატიო ამავე დროს. ზოგადად მინდა გითხრათ, რომ ბიბლიოგრაფია ეს არის სამეცნიერო, ესე იგი საცნობარო ხასიათის ლიტერატურა. ახლა ამას ვერ დაიდებ და ვერ წამოწოლილი ვერ წაიკითხავ. მაგრამ თუ კი რამე გაინტერესებს კონკრეტული ფიგურის შესახებ, კონკრეტული ვთქვათ საზოგადო მოღვაწის შესახებ, შეუძლია უკვე ამის დახმარებით წყაროები მოიციოს ადამიანებმა, ხო? რა თქმა უნდა. რამდენიმე დანიშნულება აქვს. პირველ რიგში დანიშნულება ის არის, რომ ეს არის პატივისცემის გამოხატვა იმ მოღვაწის მიმართ, რომელიც ბიბლიოგრაფიაც კეთდება და დამეთახმებით კალისტრატე ცინცაძე იყო ღირსი, რომ ერთად თავმოყრილი ყოფილიყო მისი ნაღვაწი. ამ ბიბლიოგრაფია მეორე მნიშვნელობა ის არის, რომ მეცნიერებისთვის, ვინც მუშაობს კალისტრატე ცინცაძის თემაზე, ვინც მუშაობს საქართველოს ეკლესიის ისტორიის საკითხებზე, ზოგადად საქართველოს ეკლესიის ისტორიის საკითხებზე, ეს მასალები მათ ასე ვთქვა სამაგიდო წიგნად შეიძლება ჰქონდეთ. მე დავამატებდი კიდეც, რომ არა მარტო საქართველოს ისტორიის საკითხებზე, არამედ რუსეთის ეკლესიის ისტორიის საკითხებზე, იმიტომ რომ არის რაღაც საკითხები, როცა გადაჯაჭულია ქართულ რუსული ეკლესიების ისტორია. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ კი 1917 წელს საქართველოს გამოაცხადა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია, მაგრამ დიდი ხნის განმავლობაში არ ცნობდა რუსეთის ეკლესია მას და სწორედ კალისტრატე ცინცაძის, როდესაც ეს იყო კათოლიკოს პატრიარქი 1053 წელს, როგორც იქნა რუსეთმა ეს ცნო და ამავე დროს აქ მინდა დავამატო, რა თქმა უნდა სტალინის ფაქტორიც იყო, მაგრამ იმ სტალინთან რომ კარგი ურთიერთობა ჰქონდა და გარკვეული დიპლომატიური ნიჭი ჰქონდა ამ კაც სხვა უამრავ სასიკეთო ნიშანთვისებებთან ერთად, ეს ფაქტია, რომ საბოლოოდ სასიკეთოდ, საქართველოს ეკლესიის სასიკეთოდ დასრულდა. აი ამ ბიბლიოგრაფიაში შევიდა ყველანაირი მასალა, მინდა გითხრათ. როგორც მისი კალისტრატე ცინცაძის გამოქვეყნებული დაბეჭდილი წიგნები და სტატიები ჟურნალ-გაზეთებში, ასევე მის შესახებ დაბეჭდილი წიგნები და სტატიები ჟურნალ-გაზეთებში და ცალკე მონაკვეთის სახით არის ის წიგნები, რომლებსაც რედაქტორობა გაუწია თავის დროზე კალისტრატე ცინცაძემ. ამ ტიპის მუშაობაც შიც იღებდა იგი მონაწილეობას და საინტერესო მისი ცხოვრების ერთ-ერთი საინტერესო მხარი არის სწორედ ეს რედაქტორული მუშაობა. დიახ, თავად საინტერესო წიგნების ავტორიც გახლდათ გარდა იმისა, რომ იყო სასულიერო მოღვაწე და ზოგადად ეროვნული პიროვნება, წიგნები ძალიან გამორჩეულია მის მიერ შექმნილი. დიახ, კალისტრატე ციცაძე იყო მეცნიერი. ფაქტობრივად ის იყო სასულიერო მოღვაწე და სამეცნიერო მოღვაწე და ის მუშაობდა სწორედ საქართველოს ავტოკეფალიის საკითხებზე, როგორც თეორიული ხასიათის, ისტორიული ხასიათის, ასევე ეკამათებოდა კიდეც თუ ვინმე დაუშვათ რაღაც არასასურველს დაწერდა საქართველოს ავტოკეფალიის ეკლესიის ავტოკეფალიის საწინააღმდეგოდ და შემდეგ ეს ისეთი ბედის ადამიანი იყო, რომ 20
წლებში, როდესაც ამბროსი ხელალიასთან ერთად დააპატიმრეს ის გარკვეული რაოდენობის საბრძოლო პირები, მათ შორის იყო კალისტრატე ცინცაძე, ასე რომ მანაც იგემა ციხის კარი, შემდეგ უკვე გამოსვლის შემდეგ ის გახდა საქართველოს ეკლესიის მამამთავარი და იმ პერიოდში რა საშუალებაც იყო მაქსიმალური გააკეთა საქართველოს ეკლესიისათვის. Да, როგორც სამეცნიერო თვალსაზრისით, ასევე წმინდა ორგანიზაციული თვალსაზრისით და მისი ავტორიტეტის გამყარების თვალსაზრისით. კეთილი, კაპიტანმა ეწეღა ნახსენთის ნიმუშები რაც შევიდა, უბრალოდ ბიბლიოგრაფიული საკითხები, მაგრამ საინტერესოა მაინც, როგორ მოხდა თავმოყრა ამ ყველაფრის, თქვა, სად არის დაცული ეს ნამუშევრები, უშუალოდ ბიბლიოთეკაში თუ თქვა დაგეხმაროთ სხვა დაწესებულებებით? მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ბიბლიოგრაფიაში შევიდა მხოლოდ სტამბური წესით დაბეჭდილი მასალები, ანუ რაც წიგნება დაიბეჭდა და რაც ჟურნალ-გაზეთებში დაიბეჭდა მისი და მასზე. და თვითონ კალისტრატე ცინცაძის ხელნაწერები, დოკუმენტები, საერთოდ მისი ფონდი, არქივი ინახება, დიდი ნაწილი ამ არქივისა ინახება ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში და მასზე მუშაობენ მეცნიერები, თუნდაც ბატონ ნუგზარ პაპუაშვილიც მუშაობს მას და ცალკე წიგნიც აქვს გამოცემული კალისტრატე ცინცაძის ცხოვრებისა და ღვაწეობის შესახებ. ასე რომ ის ხელნაწერები, რომლებიც არ დაბეჭდილა, ამ ბიბლიოგრაფიაში არ არის. ეს არის ეს პრეროგატივა. ხო, დიახ, ეს მეცნიერ მკვლევართა პრეროგატივა, მათზე მუშაობა და ბეჭდური სახით რაც დაიბეჭდა და რაც მოსახლეობას საქართველოს ასე იგი მკითხველი, ვისაც შეიძლება გამოუჩნდეს, ეს მხოლოდ ის მასალა არის შესრული. და თვითონ ეს წიგნები და ჟურნალ-გაზეთები ყველა არ არის ეროვნულ ბიბლიოთეკაში. მე წყაროდ გამოვიყენე როგორც სხვადასხვა ბიბლიოგრაფიული მაჩვენებელი, როგორც ეროვნული ბიბლიოთეკის კატალოგები, ასევე ინტერნეტი, ასევე საპატრიარქოს კატალოგიც გამოვიყენე. შესაძლოა ძალიან ნაყოფიერი აღმოჩნდა ჩემი მუშაობა უკვე მერამდენეთ საპატრიარქოს ბიბლიოთეკის თანამშრომელთან კონსტანტინე ალიბეგაშვილთან, რომელიც არის შეჭდებული ძალიან მნიშვნელოვან და სერიოზულ საქმეს, ის მუშაობს საქართველოს ეკლესიის მამამთავრების ყველას ბიბლიოგრაფიაზე და ის მას აქვს მასალები ასევე კალისტრატე ცინცაძის შესახებ. ჩვენ ერთმანეთს უცვლიდით ინფორმაციას და ძალიან ვეხმარებოდით, რაც მომეხმარა და მან მადლობელი ვარ, რა თქმა უნდა, მისი ჩემგანაც ასე ვთქვათ ინფორმაცია, რაც შემიძლია ყველანაირად მას ხელს უწყობ, რომ მის საქმე რაც გამოვიდეს, რაცაც მუშაობს, იყოს ასე თქვა სრულყოფილი. ეს ერთი და აი ინტერნეტი რო ვახსენე, რამდენიმე საკითხი, შესაძლოა აი თუნდაც რუსულ ეკლესიასთან დაკავშირებული საკითხი იყო, ისა არის ასეთი ჟურნალ მოსკოვსკე პატრიარქი, ასე ქვია პირდაპირ. ეროვნულ ბიბლიოთეკაში სულ რამდენიმე ნომერია ამ ჟურნალის, არამედ მთელი მასალები მასში არის აი ამ სწორედ 40-იანი წლებისა ქართულ-რუსული ეკლესიების ურთიერთობის შესახებ და ინტერნეტში კიდევ კარგი რომ იყო ციფრული ვერსია აი ამ ჟურნალებისა და სწორედ იქედან ავიღე ის მასალა, რომელიც აი 40-იან წლებს ასახავს. კომპიუტერმა სტრუქტურულად როგორია, თქვათ, უფრო მეტად რომ გქონდეს წარმოდგენა მაყურებელს, თქვათ, როგორ ხდება აღწერილობა, რა შედის კონკრეტულად, რაზე ამახვილებთ თქვენ ყურადღებას ბიბლიოგრაფიის? ესე იგი, ძირითადად როგორც გითხრათ, ძირითადად სამი ნაწილია, ასე ვთქვათ. აი თუნდაც რაც ვახსენეთ, ახლა პერიოდული გამოცემა ნებისმიერი, თქვათ, ვიღოთ პერიოდულ გამოცემას და აქედან რა ნაწილი შეგაქვთ თქვენ, თქვათ, რა აღწერილობას ესაუბრება? მე აგი ხსნით, ესე იგი, ეს ბიბლიოგრაფია შედგება სამი ნაწილისაგან. პირველი ეს არის თვითონ კალისტრატე ცინცაძის ავტორობით გამოცემული წიგნი იქნება თუ მისი მის მიერ დაწერილი ან სტატია, ან ქადაგებები, ან სიტყვები, რომლებიც დაიბეჭდა პერიოდულ გამოცემებში. მეორე ნაწილი არის ლიტერატურა კალისტრატე ცინცაძის შესახებ. ეს არის როგორც წიგნები, ასევე ჟურნალ-გაზეთებში გამოქვეყნებული სტატიები. და მესამე ნაწილი არის მისი რედაქტორობით გამოცემული წიგნები. და ეს ყველაფერი თითოეულ თავთავის მონაკვეთში განლაგებულია ქრონოლოგიური პრინციპით. ეს ქრონოლოგიური წლების მიხედვით, დიახ, ეს მნიშვნელოვანია, გარკვეულად ისტორიას ასახავს, თუ რის შემდეგ რა მოხდა და მნიშვნელოვანია, უფრო გასაადვილებელია. მე მინდა გითხრათ, რომ თვითონ მასალა ერთგვაროვანი ღირებულებისა მნიშვნელობისა არ არის. არის სამეცნიერო სტატიები, რომლებსაც გამოიყენებენ მეცნიერ მკვლევარები და არის
ასევე სამეცნიერო პოპულარული ხასიათის სტატიები, წერილები, რაღაც ინფორმაციები, რომელიც ქადაგებებით, ქადაგებებით ეს მისი ავტორობით რაც არის, რაც იყო ქადაგება, ის რაც დაიბეჭდა ჟურნალ-გაზეთებში, ესენიც ყველაფერი შესულია იმ მონაკვეთში, რომელიც მისი ავტორობით შეხება. ყველაზე უფრო ყველა მნიშვნელობისა, რა თქმა უნდა, არა, ყველაზე თავისი მნიშვნელობა აქვს ყველას ბუნებრივია ქვეყნისთვის, მაგრამ აი ყველაზე უმნიშვნელოვანესი თუ შეიძლება ითქვა როგორ ფიქრობთ? ყველაზე უმნიშვნელოვანესი ეს არის ამ ჩამონათვალში, რა თქმა უნდა, მისია. მისია და მე ვიტყოდი, რომ აი ეს მონაკვეთი, რომელიც სწორედ მის ძალისხმევას ეხება, აი საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღიარებასთან დაკავშირებით და ბუნებრივია, ძალიან მნიშვნელოვანია იმ კვლევართა მეცნიერთა ნაშრომები, რომლებიც მუშაობენ საქართველოს ეკლესიის ისტორიის საკითხებზე და კონკრეტულად კიდევ კალისტრატე ცინცაძის საკითხებზე. და მე კიდევ გავაგრძელებდი იმას, რომ ზოგიერთი წერილი კალისტრატე ცინცაძის შესახებ გამოქვეყნებული გაზეთში, თუნდაც რომელიღაცა რაიონულ გაზეთში, ჩან რომელიმე ისეთ ჟურნალში სამეცნიერო ნუ ყვითელსაც აღარ მინდა უშევრაცყოფა მევეყენო, მაგრამ არის ესეთი გასართობი ჟურნალ-გაზეთები, რომლებსაც გარკვეული რუბრიკები აქვთ და საინტერესო მასალებით შემეცნებითი კუთხეც აქვს, ლიტერატურაზე წერენ, ისტორიის საკითხებზე წერენ და არის ასეთი მასალებიც და არის საქართველოს მოსახლეობის ის ნაწილი, რომლებიც მართალია არ ეწევიან სამეცნიერო მუშაობას, მაგრამ მათ აინტერესებს კალისტრატე პოპულარულ ენაზე დაწერილი მასალა, ესენიც ყველაფერი არის შესული. ანუ მე არ გამომიტოვები არაფერი. და ვისაც რა ჭირდება, იმას მიიღებს აი ამ მითითებულია აგრეთვე სად არის დაცული, თქვა ეს კონკრეტული თქვა. მითითებულია როგორ, დაუშვათ არის სტატია. დაუშვათ არის სტატია, ხო? ბიბლიოგრაფიული აღწერილობის სტანდარტი არის დაცული და ბიბლიოგრაფიული აღწერილობა შეასწავლა სტატია თუ არის მითითებული, ჯერ უნდა იყოს ავტორის სტატიისა, მერე სტატიის სათაური, მერე მოდის ის წყარო, სად არის დაბეჭდილი ეს სტატია, რომელი ჟურნალშია, ჟურნალის სათაური, ან გაზეთის სათაური, მითითებულია წელი, მითითებულია ნომერი, მითითებულია გვერდები და ამავე დროს დიდ ნაწილს ახლავს ანოტაცია. ანოტაცია იმის გამო, რომ თუ სათაურში არ ჩანს რის შესახებ არის ლაპარაკი, ამ შემთხვევაში მკითხველს ვაძლევ მიმართულებას, რომ მოკლედ ვეუბნები, აქ არის, ამაზე არის საუბარი. თუ მკითხველს დააინტერესებს, რომ ეს რა საინტერესო რაღაც ყოფილა, მე როგორ მითითებულია სად არის ეს გამოცემული დაბეჭდილი და შეუძლია ნახოს, ან ბიბლიოთეკაში მოვიდეს, ან ზოგი ბევრი ჟურნალ-გაზეთი უკვე გაციფრებულია და შეუძლია ინტერნეტში მოიძიოს და წაიღოს. ხალხთანაა დღეს ბიბლიოგრაფიის დანიშნულება საინტერესოა. თქვენ როგორც ბიბლიოგრაფი რას გეტყვით? საკმაოდ შრომატევადია, ყველა დროში უნდა აღინიშნოს, მაგრამ აი დღეს თანამედროვე საზოგადოებაში. იცით რა? თანამედროვე საზოგადოება გაციფრებაც ახსენეთ წეგან და ორი ფორმატში შეიძლება უკვე. კი ბატონო, კი ბატონო, ერთად თავმოყრილით. თავი ის არის რომ ხო უამრავი ჩვენი დრო ეპოქა არის ინფორმაცია მოზღავდა. ადრე არ იყო ამდენი ინფორმაცია, გეხდებოდა ბევრი რაღაცა ამ წუთში გამახსენდა. სად იყო ამდენი მკვლელობები, ამდენი რაღაცა გამიგია ხალხში. უბრალოდ ყოველთვის იყო, მაგრამ არ ქონდა ინფორმაცია ამის შესახებ. მკვლელობაზე არ მინდა გავახმაყოლო ყურადღება, მაგრამ დიდი მოძალებული არის ეს ინფორმაცია და მასში გარკვევაც კი ძალიან ძნელია. მარტივ მაგალითი თუნდაც Google-ში რაღაცას რო ეძებთ, თუ არ იცი როგორ მოძებნო, უამრავს ამოგიგდებს ერთად. ანუ ხანდომილება ძალიან დიდია. მაგალითად თუ რაღაც კონკრეტულად არ იცი, მე მინახავს, რომ კონკრეტულად რომელიმე პიროვნებაზე როდესაც ეძებ, შეგა წელში იყოს შეცდომა და თუ არ გადაამოწმე ბევრი რაღაც. დიახ, ამიტომ ბიბლიოგრაფიის დანიშნულება ის არის, რომ სწორედ გაუადვილოს დაინტერესებულ ადამიანს ამ კითხვას მისთვის საინტერესო მასალაზე, მასალის მოძიება. და მე მუშაობ მათ მაგივრად, მე ვუზოგავ მათ დროს, ენერგიას და ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ აი სწორედ დროის დეფიციტი რო არის და მოძალებული ინფორმაცია რო არის, ბიბლიოგრაფიის მუშაობა კიდევ უფრო მნიშვნელოვანი არის და მნიშვნელობას იძენს. დიახ, მით უმეტეს რომ თქვა დაჩქარებულ დროში შეუძლია ადამიანს გადაშალოს ეს წიგნი, ან თუნდაც ონლაინ ფორმატში როგორც თქვენ ბრძანეთ და რამდენიმე სულ რამდენიმე წუთში მოიძიოს ყველაფერი რაც აინტერესებს და შემდგომში უკვე თავად გააგრძელებს. დაახლოებით რა დრო დაჭირდა გავწერო აი კონკრეტულად კათოლიკოს პატრიარქ კალისტრატე ცინცაძის ბიბლიოგრაფიაზე მუშაობას? მინდა გითხრათ, რომ საქართველოს ზოგადად დიდი ხანს მუშაობ ხოლმე მე საერთოდ ბიბლიოგრაფიაზე, იმიტომ რომ თქვენ სწორად ახსენეთ, შეიძლება კატალოგიში მოიძიო მასალები, მაგრამ მთელი დრო მე აქვს იმას, მე ეს უნდა წყარო ნახო. დიახ, უნდა წაი
Garda am catalogebisa, da scoadă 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 თვითონ bibliografistul, scoadă აღმოჩნდა scoadă scoadă ნაშრომი თვითონ scoadă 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 Dacă vii să-ți rogi, trebuie să măcava că magram, mi-i pseudonim, am de nimic pseudonim, conda, rusulat magalitat, cerda, Georgievski, Georgievski, mi-i pseudonim, osedoi, asetip pseudonim, ekashvili, asetip pseudonim, mi-i cerda, dar ruce, sami se rog, nașul meu, am ovikit, am mimartul lui Davidske, dzieba, da, nahe literatura, da, s-ro. Am hrib, ce mi da nișnul leba i serviciu, argamom, ce sunt nișnul leba ni araperida, imediaru argamom, ce au șam toși ce mi redactori, să timp cați redactori, pravdaru, argamom, atau e bine, da, sro. Ise bibliografie, arket, de pe se, zugada bibliografie, v-am bopt holmero, arar se bopt, bibliografie, s-a dat ragat ari hozgam, orice ne limagram, tavari serviciu, un tavresi, maximalurat, hvela periari, samoși moțemuri. Da, sadrat, sadrat, patarat, erili tu dai beč, da, iseti romelic, čuveni, toată hedu s-a real și armohuda, magazin verde, da, da, șeidze, da, bușuie. Alte șeidze, da, se trebuie, da, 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 ეს გამოცემა გამოსცა საქართველოს ხელნაწერთა ეროვნულმა ცენტრმა. Მე თვითონ საქართველოს ეროვნული ბიბლიოთეკის თანამშრომელი ვარ, მაგრამ ამ შემთხვევაში ძალიან მიხარია, რომ მომიწია თანამშრომლობა საქართველოს ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრთან. Da, თვითონ არქივიც, როგორც გითხარით, ინახება ხელნაწერთა ცენტრში და ეს წიგნი სავარაუდოდ დარიგდება ბიბლიოთეკებში, დაურიგდებათ თვითონ ავტორებს, ვინც მონაწილეობა მიიღო, აი ეს ერთი ჩემი საავტორო ცალია, რომელიც მე მაჩუქეს, და დიდი მადლობა ამაზე, და ძირითადად მოკლედ ბიბლიოთეკებში სავარაუდოდ. Კეთილი, ხალხთან მაია, მე მინდა წარმატება გისურვოთ და მადლობას მოგახსენებთ რაღაც ფონდში შუა დღეში მობრძანებისთვის, დაგემშვიდობებით კეთილი სურვილებით.